Русеთის საოკუპაციო ძალებმა უკრაინაში ხმელნიცკის ოლქზე უპილოტო საფრენი აპარატები იერიში მიიტანეს. Украинის პრეზიდენტის თქმით, რუსების სამიზნე ხმელნიცკის ოლქში არსებული ატომური ელექტროსადგური იყო. Როგორც უკრაინის შეიარაღებული ძალები უწყებიან, ირანული დრონების იერიში მოიგერიეს, თუმცა ნამსხურევების გამო მშვიდობიან მოსახლეობას ზიანი მიადგა. Официальной информации, რუსული იერიშის შედეგად 11 მრავალბინიანი საცხოვრებელი და 9 კერძო სახლი დაზიანდა. Დაზიანდა ასევე 2 სკოლა და სახანძრო სამაშველო დანაყოფების ინფრასტრუქტურა. Ამავდროულად სასტიკი ბრძოლები გრძელდება დონეცკის ჩრდილოეთში, დასახლება ავდიივკასთან, სადაც ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში რუსული იერიში არ წყდება. На Бахмутском направлении украинские войны. Бахмутის ფლანგზე უკრაინელმა სამხედროებმა დასახლებულ პუნქტებთან, კლიშჩიუკასა და ანდრიუკასთან მოწინააღმდეგის 10 იერიში მოიგერიეს. Ამავდროულად ფრონტის ამ მიმართულებაზე უკრაინის დამცველები კვალაგრძელებენ შეტევას. Რაც შეეხება ოპერატიულ ტაქტიკური დაჯგუფება ტავრიის მიმართულებას ავდიივკის ფლანგზე, მოწინააღმდეგე კვლავ ცდილობს ამ დასახლების ალყაში მოქცევას. Окупантები აქტიურად იყენებენ ავიაციას, თუმცა უშედეგოდ. Რუსებს დიდი სამხედრო დანაკარგი აქვთ. Фронтის ამ მიმართულებაზე მოწინააღმდეგის 15 იერიში მოიგერიათ. Социальный ქსელში ვრცელდება ინფორმაცია, რომ ლუჰანსკის ოლქში რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე რამდენიმე აფეთქება მოხდა. Официально Джерар დადასტურებულა, თუ რამ გამოიწვია ეს აფეთქებები. Украинის პრეზიდენტმა Володимир Зеленским განაცხადა, რომ უკრაინული არმიის მიერ ატაკამსებით ორ აეროდრომზე იერიშების შემდეგ რუსულ არმიაში ძალების გადაჯგუფებაა დაწყებული. Ძალიან მნიშვნელოვანი ვიდეოკონფერენცია მქონდა სამხედროებთან, დაზვერვის სამსახურთან და ხელისუფლების წარმომადგენლებთან. Აღსანიშნავია ოკუპანტების რეაქცია ჩვენი სამხედროების ახალ შესაძლებლობებზე. Мас შემდეგ, რაც ჩვენმა არმიამ Бердянскისა და Луханскის აეროდრომებს დაარტყა, ჩვენ ვხედავთ, რომ ოკუპანტებს საკუთარი ავიაცია შორს გადახავს. Კონკრეტულად კი ჩვენი ყირიმიდან გახავთ. Ეს კარგის ნიშანია. Ჯერ გაიქცა რუსული ფლოტი, ახლა კი რუსული ავიაცია გარბის. Რუსეთისთვის კარგია, რომ მათ გაქცევა შეუძლიათ, იმიტომ რომ მათ საბოლოოდ ჩვენი ტერიტორიიდან გაქცევა მოუწევთ. Омის შემსწავლელი ინსტიტუტის ინფორმაციით, უკრაინა ემზადება შემოდგომას ზამთრის პერიოდში ახალი რუსული იერიშების მოსაგერიებლად. Ამ დროისთვის კი ფრონტის ხაზზე ყველაზე აქტიური საბრძოლო დაპირისპირებები დონეცკის ოლქშია. Როგორც უკრაინის შეიარაღებული ძალების პრესპიკერი უწყება, ერთ დღეში საბრძოლო მოქმედებების შედეგად რუსმა სამხედროებმა დაკარგეს 810 ჯარისკაცი, 29 ტანკი, 18 ჯავშანმანქანა, 31 ერთეული საარტილერიო საშუალება და 17 უპილოტო საფრენი აპარატი.